BMG წლებში ოჯახში ძალადობის საქმეებზე ყველაზე მეტი შემაკავებელი ორდერი პოლიციამ 2017 წელს გამოსცა. საქართველოს პარლამენტში ძიძების რეესტრის შექმნაზე იმსჯელეს დეტალები რამდენიმე წუთში. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით უმუშევრობის დონე კაცებში უფრო მაღალია ვიდრე ქალებში. მაისი ტრადიციულად ბევრი სიახლით და მნიშვნელოვანი დატვირთული ნარატივი მზიანი სამშაბათით ინსპირირებულნი ვიწყებთ აქტიურ სამუშაო დღეს და დილიდან მხოლოდ საჭიროს ვიღებთ სატელევიზიო პლატფორმიდან. ნახოთ დღევანდელი გადაცემის ანონსი სტუმრების ჩამონათვალით და გავხსნათ ამბის თხრობა დილომშვიდობის. სამშაბათის მორიგი ნარატივითა და აქტუალური თემებით სტუმრების ბლოგში ვმასპინძლობთ ნინო ანთაძეს, UNDP-ის გარემოს დაცვისა და ენერგეტიკის მიმართულების ხელმძღვანელს. ასევე გადაცემაში განვიხილავთ თურქეთის რკინის ლედის წარმატების ისტორიასა და სამომავლო გეგმებს. ასევე შევეხებით ბლექსი არენაზე დაგეგმილ ელტონ ჯონის კონცერტის დეტალებს. ეს ქალების ნარატივია, გვანცა ლახიძესთან ერთად. საინტერესო ანონსის შემდეგ საქართველოში მიმდინარე მოვლენებით ხსნით ამბის თხრობას 2013-2018 წლებში ოჯახში ძალადობის საქმეებზე ყველაზე მეტი შემაკავებელი ორდერი პოლიციამ 2017 წელს გამოსცა ამის შესახებ. IDF-ის მიერ გამოქვეყნებულ სტატისტიკურ მონაცემებში აღნიშნული, რომელიც 2013-2018 წლებში ოჯახში ჩადენილ დანაშაულებს ეხება. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის მონაცემების თანახმად შემაკავებელი ორდერის გამოცემა 2015 წლიდან მკვეთრად გაიზარდა. კერძოდ, 2013 წელს პოლიციამ 224 შემაკავებელი ორდერი გამოსცა, რომელიც სასამართლომ დაამტკიცა 2014 წელს ეს რიცხვი 817-მდე გაიზარდა 2015 წელს პოლიციის მიერ გამოცემული შემაკავებელი ორდერების რაოდენობა 2598-მდე გაიზარდა 2016 წელს სასამართლომ 2877 ორდერი დაამტკიცა 2017 წელს კი ეს რიცხვი 4370-მდე გაიზარდა 2018 წლის 19 აპრილის მდგომარეობით კი პოლიციის მიერ გაცემულია 1513 შემაკავებელი ორდერი რომელიც სასამართლომ დაამტკიცა 40 მოსამართლის უვადოდ დანიშნა კატასტროფა იქნება ეს პროცესი არავითარ გამჭვირვალობასა და ანგარიშვალდებულებას არ მოიცავს ამის შესახებ ჟურნალისტებს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრმა ანა დოლიძემ განუცხადა მისი თქმით ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით გავრცელებულ განცხადებაში მკაფიოდ მიანიშნა რომ აუცილებელია რეფორმა ხოლო რეფორმამდე უვადო დანიშვნების მიმართ უნდა დაისვას კითხვის ნიშანი ვფიქრობ სტრასბურგში კიდევ ერთხელ უნდა დადასტურდეს რომ საქართველოს ნაწილი არის ოკუპირებული რუსეთის მიერ ამის შესახებ პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ სოფო კილაძემ სტრასბურგის სასამართლოში ჩანიშნული პროცესის კომენტირებისას განაცხადა. ამ პროცესზე ვფიქრობ უნდა დადასტურდეს კიდევ ერთხელ რომ საქართველოს ნაწილი არის ოკუპირებული რუსეთის მიერ და იმავე დროს დაირღვა ჩვენი მოქალაქეების უფლებები. ვფიქრობ სტრასბურგი მიიღებს ძალიან სამართლიან გადაწყვეტილებას, სტრასბურგის გადაწყვეტილება ძალიან დიდი მნიშვნელობის არის ჩვენი ქვეყნის ორი რეგიონის ოკუპაციისა და ადამიანის უფლებების დარღვევის კუთხით განაცხადა სოფო კილაძემ. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით უმუშევრობის დონე კაცებში უფრო მაღალია ვიდრე ქალებში, როგორც გადაცემის საწყისში აღნიშნეთ, ამის შესახებ მონაცემები საქართველოს სტატისტიკის ეროვნული ცენტრის აღმასრულებელმა დირექტორმა გოგიტა თორდაძემ პრესკონფერენციაზე ჟურნალისტებს წარუდგინა. როგორც თორდაძემ აღნიშნა, 2017 წელს აღნიშნული მაჩვენებელი კაცებში 2.3% პუნქტით აღემატებოდა ქალების შესაბამის მაჩვენებელს, ამასთან უმუშევრობის მაჩვენებელი 2017 წელს 2016 წელთან შედარებით ქალებში 1.8% პუნქტით გაიზარდა, ხოლო კაცებში 1.6% პუნქტით შემცირდა. თოდრაძის თქმით, აქტიურობის დონე შედარებით მაღალია კაცებში. 2017 წელს ქალებში აქტიურობის დონე 58.2%, ხოლო კაცებში 74.6% შეადგენდა.
და საქართველოს პარლამენტში ძიძების რეესტრის შექმნაზე იმსჯელეს საკანონმდებლო ინიციატივით პარლამენტს მოქალაქე მიმართა, რომელიც ბავშვის ძიძასთან დატოვების საკითხის რეგულირებას სახელმწიფოსგან ითხოვს. პროექტის მიხედვით ძიძების მსურველების ბაზაში მხოლოდ ის ადამიანები იქნებიან, ვინც სახელმწიფოსგან დაწესებულ სამედიცინო შემოწმებას გაივლის. კერძოდ კი სამედიცინო გამოკვლევებით დაადასტურებს, რომ არ აქვს C ჰეპატიტი, ტუბერკულოზი ან სხვა დაავადება, ბაზით სარგებლობა მშობლებისთვის ნებაყოფლობითი იქნება აქვე, დასაქმების სააგენტოებისთვის კი სავალდებულო. პროექტით რეესტრის გამოყენების ფასიც არის განსაზღვრული. ნებისმიერ პირს მისი 6 თვით გამოწერა 20 ლარი დაუჯდება. თანხა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ანგარიშზე ჩაირიცხება, რადგან ინიციატივის ავტორის აზრით ძიძების რეესტრს სახელმწიფო უწყება უნდა აკონტროლებდეს. და ახლოვდება მელომანებისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა 30 ივნისსა და 1 ივლისს საქართველოში ბრიტანელი მომღერალი ელტონ ჯონი ბლექსი არენაზე 2 კონცერტს გამართავს. კონცერტის ორგანიზებას საქართველოს ბანკთან ერთად კომპანია Eastern Promotion უკეთებს. მოლოდინები ნამდვილად დიდია, ცხადია, უფრო მეტი დეტალი ბრიტანელი მუსიკოსის ვიზიტთან დაკავშირებით ვნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში. ბრიტანელი კომპოზიტორის პოპ და როკ მუსიკოსის ელტონ ჯონის ცნობილი ჰიტების საქართველოში პირველად 30 ივნისსა და 1 ივლისს ბლექსი არენაზე გაჟღერდება. შავი ზღვის სანაპიროზე დაგეგმილი 2 კონცერტი ერთადერთი იქნება, რომელსაც მომღერალი 2018 წელს ევროპაში გამართავს. შესაბამისად, ორგანიზატორებისგან მოლოდინი დიდია, მათ შორის უცხოელი მელომანების ინტერესთან დაკავშირებით. Walk me down to church when I'm 60 years of age. წელს ელტონ ჯონის ხილვა ჩვენ კონტინენტზე მარტო საქართველოში შეიძლება ეს მეტად უფრო ამძაფრებს მოლოდინს ამ კონცერტისას და ძალიან დიდი მოთხოვნა წამოვიდა უცხოეთიდან, განსაკუთრებით ევროპის ქვეყნებიდან, ახლო სამეზობლოდან ჩვენგან, იმიტომ რომ 2018 წელს როგორც გაცხადებული იყო, ელტონ ჯონი მთლიანად ამერიკას უთმობს თავის ტურნეს და მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში და კანადაში კონცერტები და საქართველოში მხოლოდ 2 კონცერტი. ელტონ ჯონის კონცერტს საქართველოში ორგანიზებას საქართველოს ბანკის პერსონალური მომსახურების ჯგუფის სოლო და კომპანია Eastern Promotion უწევს. მომღერალმა 2017 წლის შემოდგომაზე დაგეგმილი კონცერტი გარკვეული მიზეზების გამო ზაფხულში გადმოიტანა, თუმცა შემოდგომის კონცერტისთვის ნაყიდი ბილეთებით მსმენელები ამ კონცერტზე შეძლებენ დასწრებას. ყველას დავიწყარი სადახაობა გველის ნამდვილად და ვისაც შეძენილი აქვს ბილეთები, მათ შევახსენებ, რომ 16 სექტემბრის ბილეთები შეძლებენ შემოსვლას 30 ივნისის კონცერტზე და 17 სექტემბრის ბილეთებით 1 ივლისის კონცერტზე. და ვისაც არ აქვს ჯერ შეძენილი, შეუძლიათ ეწვიოთ ტიკეტჯის ან ჩვენ სოლო ლაუნჯს და აქვე შეიძინოთ. სოლოს მომხმარებლებს აქვს სპეციალური ფასი და ბილეთები 90 ლარიდან იწყება, ასე რომ დიდი შეღავათი აქვს ნამდვილად სოლო მომხმარებლებს, თუმცა არა სოლო მომხმარებლებსაც ასევე შეუძლიათ ბილეთები შეიძინონ, რომელიც ფასი იწყება 150 ლარიდან. ქართველი მსმენელების დიდი ინტერესის გათვალისწინებით კონცერტის დღეებში საქართველოს რკინიგზა მატარებლის რეისებს დაამატებს, რათა მსმენელებისთვის ბრიტანელი მუსიკოსის კონცერტზე დასწრება შეფერხებების გარეშე ჩაიაროს. ჩვენ საქართველოს რკინიგზამ პრაქტიკულად უკვე ტრადიციად ვაქციეთ, როდესაც ესეთი დიდი ვარსკვლავები ჩამოდიან და სტუმრობენ ჩვენ ქვეყანას და იმართება ეს კონცერტები ბლექსი არენაზე თუ ბათუმის რომელიმე ესეთ საკონცერტო სივრცეში, ჩვენ ყოველთვის ვიღებთ ამისთვის ზომებს და ვცდილობთ, რომ ჩვენი ქვეყნის თანამოქალაქეებს, სტუმრებს შეუქმნათ კომფორტი. ცხადია, ესეთ მნიშვნელოვან ღონისძიებაზე ჩვენ ფორმაში ვიქნებით. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ადამიანებმა შეძლონ უსაფრთხოდ კომფორტულად გადაადგილება.
და როკ მუსიკოსმა ელტონ ჯონმა საქართველოში ჩანიშნული 2 კონცერტის დაანონსება სოციალური ქსელების საშუალებით უკვე დაიწყო. რაც შეეხება მომღერლის სამომავლო გეგმებს, ის 2018 წლის შემოდგომაზე ბოლო მსოფლიო ტურნეს იწყებს, რომელიც 2021 წლამდე გაგრძელდება. მანამდე კი მომღერალი ქართველ მელომანებს, როგორც ცნობილი ჰიტების, ისე ბოლო სტუდიური ალბომიდან Wonderful Crazy Night-ის მოსმენის საშუალებას მისცემს. კრეატიული და სასარგებლო სვლა ბიზნესში მომხმარებლის საკეთილდღეოდ საინტერესო ამბის თხრობა, რომლის ავტორიც გადაცემის მორიგ ბლოგში მარიტა გენებაშვილი გახლავთ, ინებეჯის და მიკროგრინის დამფუძნებელი მზადაა ნარატივისთვის და ძალიან საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის, ხო ჩვენს, რომელიც მე ეთერს გარეთ უკვე მოვისმინე და ძალიან მინდა რომ გაუზიარო ჩვენს მაყურებელს. მარიტა, უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის, იმ არაჩვეულებრივი ენერგეტიკისთვის, რომელსაც გვაფრქვევ ნებისმიერი სტუმრობისას, ეს ყოველთვის ასე ხდება და ძალიან მახარებს დღესაც რომ ასეთი ენერგეტიკით მოხვედით. ექსპორტზე მიკროგრინი დღეს პირველად. ფანფარები რომ მქონდეს, ახლა აუცილებლად აუშვებდი, მაგრამ ჩემი განწყობა დაახლოებით ამას ნიშნავს. დღეს რაღაც ძალიან კარგი დღე დაემთხვა, დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ თქვენ გადაცემაში, ძალიან მიყვარს აქ მოსვლა, რაღაც მივეჩვია უკვე ამ სტუდიას და ოჯახის წევრი ხარ. კი, დიდი მადლობა. დღეს ძალიან საინტერესო დღეა, იმიტომ რომ პირველად ჩვენს ისტორიაში და ზოგადად საქართველოს ისტორიაში მკითხეთ, რომ მიკრომწვანილი პირველად გადის ექსპორტზე და დღეს არის პირველი დღე, როდესაც ჩვენი მიკროგრინი უნდა გაფრინდეს საქართველოს ფარგლებს გარეთ. რომელ ქვეყანაში მიფრინავს? ჯერჯერობით ყატარში მივფრინავთ, ნახოთ, ანუ სატესტო რეჟიმში ვართ ჯერჯერობით, რა თქმა უნდა. თუმცა მოლაპარაკებები შედგა კიდე სხვა ქვეყნებთანაც გვაქვს მოლაპარაკებები, მეზობელ ქვეყნებთან და იმედი მაქვს, რომ მალევე შედგება ეს მოლაპარაკებები. თუმცა რაღაცნაირად ძალიან ემოციური დღეა დღეს ჩვენთვის, რომ აი ველოდებით ყველა ჩვენი გუნდის წევრები, რომ აი პირველად რაღაცნაირად ისეთი მომენტია. რამდენიმე საათში ნამდვილად პირველი დასამახსოვრებელი თარიღია, ძალიან მარტივად დაგვამახსოვრდება 22 მაისი, ქალების ნარატივში განხილული დიალოგის სახით არაჩვეულებრივი პირველი ექსპორტი, რომელიც აუცილებლად იქნება წარმატებული და შედეგიანი. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ და შემდეგ უკვე მოვიკითხავთ სხვა ქვეყნებს, რომლებიც ჩაერთვებიან ამ ხაზით. მიკროგრინის დაარსების ისტორია მოგვიყევით მაშინ, რადგან საიუბილეო თარიღის შემდეგ, რამდენიმე წლის შემდეგ უნდა აღვნიშნოთ სწორედ 22 მაისს და გუნდი რამდენად გაიზარდა მას შემდეგ, რაც უკვე ვისაუბრეთ თქვენს მიერ დაარსებულ ხაზზე. კი ბატონო, მიკროგრინი თითქმის ერთი წელი გახდება უკვე მომავალ თვეს, რაც შევედით ბაზარზე, ნუ მუშაობა ცოტა ადრე დაიწყო, მაგრამ როგორც ვთქვით, ქართულ ბაზარზე გამოჩდით წინა წლის ივნისში. ეს არის ძალიან საინტერესო პროდუქტი, არის ბოსტნეულის მიკროვერსია, ანუ ბალახის ფორმის ბოსტნეულია, ესე ვთქვათ, ნებისმიერი ბოლოკი, ბროკოლი, წითელი კომბოსტო, ასე შემდეგ, მოყავს აბსოლუტურად ორგანულად ყოველგვარი დანამატების გარეშე ურბანულ სათბურში, რომელიც ასევე პირველი იყო, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ რეგიონში, ვერტიკალური ურბანული ფერმა და მოყავს ეს ძალიან სასარგებლო და ლამაზი ბოსტნეული, რომელიც აი უკვე საქართველოს ფარგლებსაც გასდება დღეს. რაც შეეხება გუნდს, გუნდი პრინციპში არ შეცვლილა, იმიტომ რომ ჯერჯერობით წარმატება იმ ეტაპზეა, როდესაც ეს გუნდი აკმაყოფილებს ჩვენს, ესე ვთქვათ, სამუშაო გრაფიკს და მოთხოვნებს. შესაბამისად, ისევ ის ადამიანები მუშაობთ ამ პროექტზე, ვინც თავიდან პირველი დღიდან მუშაობდით, რაღაცნაირად არ შეცვლილა ჩვენი გუნდი და მიხარია, რომ ეს ადამიანები ერთად ვიღწვით წარმატებას. წარმატებულ შედეგსაც დებთ, ეს არის მთავარი. დღევანდელ დღე კიდევ ერთი მიმართულებით არის განსაკუთრებული, როგორც ეთერს გარეთ მოვისმინეთ, გაგვიმხილეთ, დაგვიანონსეთ ეს სიახლეც. ხო, ეს სიახლის დაანონსებისთვის ალბათ ცოტა ადრეა, მაგრამ ასევე საინტერესო კვირა რაღაცნაირად დაემთხვა დღეს, რომ ამ კვირის ბოლოს გვაქვს საერთაშორისო ინვესტორებთან მე და ჩემს მეუღლეს, რომელიც ყველა ამ პროექტში ერთად მუშაობთ, ზოგადად ეს ოჯახური ბიზნესუკები გავაკეთეთ, ესე გამოვიდა. გვაქვს საერთაშორისო ინვესტორებთან წარდგენა ეგრეთ წოდებული pitch-ი, რომელიც ეხება აბსოლუტურად ახალ პროექტს საქართველოს ფარგლებში. ეს არის ეგრეთ წოდებული indoor garden-ი, ანუ ქართულად ვერ დავარქვით კარგად, მაგრამ ალბათ ოთახის მებაღეობა, ან ოთახის ბაღჩა, არ ვიცი, რომელიც ანუ საშუალებას მისცემს მოსახლეობასაც და ჰორეკასაც, ანუ მზარეულებს, შეფებს, პროფესიონალებსაც და სახლის მზარეულებსაც სახლში მოიყვანონ სხვადასხვა ბოსტნეული ორგანულად და მარტივად. რა საინტერესო ამბავია. ძალიან საინტერესო პროექტია მართლა, ანუ ინოვაციური კატეგორიაში
ფინალში ვართ და აი ფინალურ ეტაპზე ხდება ახლა უკვე საერთაშორისო სოფლიო ბანკის ინვესტორებთან წარდგენა პროექტის და ამის საერთაშორისო მაგალითები გვაქვს ხო? საერთაშორისო მაგალითები არსებობს ამისით, თუმცა ჩვენ ახლა ძალიან საინტერესოა რომ ვმუშაობთ ქართულ მეცნიერებთან ერთად კონკრეტულ მიმართულებით რომ შევქმნათ სპეციალური მიწის ფორმულა, რომელიც მარტივი მოსაყვანი იქნება, რომელსაც მარტივად იქნება შემდეგ შესაძლებელი სცენარის მოყვანა. ანუ ესეთი ანალოგი მსოფლიოში არ არსებობს, ანუ ინოვაციური პროდუქტი იქნება. მუშაობთ ქართულ ქიმიკოსებთან და ისე ვთქვათ აგრონომებთან და ასე შემდეგ სხვადასხვა მიმართულებით მეცნიერებთან და გვინდა რომ შევიმუშაოთ უკვე პროტოტიპის ეტაპზე ვართ, თითქმის დასრულებული გვაქვს ეს ეტაპი და ასე რომ თლად ისეთი პროექტიც არ არის, რომელიც სოფლიოში მოიპოვება, ანუ ცოტა უფრო მეტი ინოვაცია იქნება ამ პროექტში. მე პრინციპში შეჩვეული ვარ თქვენს ინოვაციას, როგორც არსებულ, ასევე სამომავლო სტრატეგიაში ინოვაციურ შეთავაზებებთან მიმართებაში, ამიტომ ველოდებოდი სიახლეს ეს ცხადია, აქაც წარმატებას გისურვებთ და აუცილებლად განვიხილავთ ამ მნიშვნელოვან საკითხსაც, იმედი გვაქვს, რომ წარმატებული იქნება ამ კვირის ბოლოს ფიჩი. დაარწმუნებული ვარ ამაში, ასეთი ხელმძღვანელის ხელში ნამდვილად წარმატებული იქნება და ინებეჯი, ეს არის ერთ-ერთი თქვენთვისაც და ალბათ მომხმარებლისთვისაც საყვარელი ხაზი თქვენს მიერ შექმნილი კრეატივისგან, იმ მრავალრიცხოვანი მიმართულებებიდან და მისი დაფუძნების ისტორია ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს და გავიარეთ კიდეც მახსოვს საქმიან დილაში. სასარგებლო თვისებებით და ღირებულებებით სავსე შედეგით. დღეს რა ეტაპზეა ინებეჯი და რამდენად გაიზარდა ისედაც შეყვარებულ მომხმარებელთა რაოდენობა მახსოვს რა ხდებოდა მაშინ. დიახ. ინებეჯი ჩვენი ალბათ ყველაზე საყვარელი პროექტია ჯერჯერობით, იმიტომ რომ პირველი პროექტი იყო, რომელიც გავაკეთეთ და ჩვენი, ანუ ჩემი მხრიდან ესე ვთქვათ კორპორატიული ცხოვრების დათმობა და მეწარმეობაში გადასვლა მოხდა ინებეჯის შექმნით, ამიტომ რაღაცეთი საეტაპო პროექტია ჩემ ცხოვრებაში, რომ შევცვალე სტილი ჩემი კარიერული განვითარების და გადავედი მეწარმეობაში, ისთვისაც ძალიან მადლობელი ვარ ცხოვრების, რომ ეს შესაძლებლობა მომეცა. ინებეჯი არის დიეტური საკვების ადგილზე მიტანის სერვისი და ალბათ ეხლა ასევე ძალიან თემატურია მაისის ბოლოს, იმიტომ რომ უკვე მოდის ზაფხული და გაზაფხული მიდის და ყველას გვინდა რომ ძალიან კარგ ფორმაში ვიყოთ ისეთ კარგში, როგორც ეხლა თქვენ ხართ და ძალიან უნდა ჩვენს მომხმარებელს რომ ეს ზამთარში დაგროვილი ზედმეტი კილოგრამები გაზაფხულზე მაისს ცოტა რაღაც ეხლა ძლივს დაგუცხა და უნდა რომ მოიშორა და ფორმაში ვიყოთ კი ბატონო და მივაქციოთ ყურადღება ჩვენს ფორმაში ჩადგომა ერთი მიმართულებაა, მეორე რაც ძალიან მინდა ყოველთვის ხაზი გავუსვათ ხოლმე, როგორც ჩვენი კომპანიის ფილოსოფიას არის ჯანსაღი-კვება, ანუ ჩვენ თავაზობთ მომხმარებელს სხვადასხვა ტიპის მიმართულებებს, სხვათა შორის 2 თვის წინ დაახლოებით ვეგანური მიმართულებაც კი დავამატეთ, რომელიც ასევე თანამედროვე ნუტრიციოლოგიაში ძალიან ესე ვთქვათ წამოვიდა წინა პლანზე, plant based, ანუ მცენარეებზე დაფუძნებული კვების სტილი და ვურჩევთ ხოლმე მომხმარებელს, რომ უბრალოდ ცადონ ერთი კვირა აიღონ ვეგანური დიეტას ცადონ და შედეგის მიხედვით აუცილებლად დავაგზავნოთ ორგანიზმზე ეს, როდესაც თქვათ ამოიღებენ ცხოველურ საკვებს და გადავლენ ესე ვთქვათ ორგანიზმის შედარებით გამწმენდ პაკეტებზე. ასე რომ სხვადასხვა ტიპის პაკეტებია, მომხმარებელს შეუძლია აირჩიოს თავის გემონების მიხედვით და აღწევენ შედეგებს, რაც თავარია. თავად როგორია თქვენი კვების რეჟიმი? დილიდან გჭირდება ჯანსაღი ცხოვრების წესის რჩევებით, ან ორი არაჩვეულებრივი პატარა ზედა ბრძანდებით, შესაბამისად ამდენი მიმართულებით საქმე შეთავსებული და რთულია მიხედო ჯანსაღი ცხოვრების წესს, თუ რა თქმა უნდა არ გაქვს სწორად შერჩეული გზა ამისთვის. თქვენ დარწმუნებული ვარ, გზა უკვე შერჩეული გაქვთ და შესაძლოა ეს არის ხოლმე ძალიან სასაცილო გონიათ ყოველთვის, რომ მე თან ინებეჯი ჩემს სახლთან არის იქვე, ფაქტიურად ერთ კორპუსშია ჩვენი სამზარეულო, კომერციული სამზარეულო და ჩემი სახლი და გონიათ რომ ადამიანებს ზოგადად რომ აი მე სულ ინებეჯის საკვებით ვიკვებები და ესე ძალიან ჯანსაღად და ბედნიერად გრძნობ თავს. თუმცა ხანდახან ესე პარადოქსულად არის ხოლმე რომ მეც არ მაქვს დრო იმისთვის რომ მთლიანად ესეთ დაბალანსებულ და ჯანსაღ კვებაზე ვიყო და სულ იმას ვამბობ, რომ აი როდის დადგება ეგ დრო, როცა მე თვითონვე ასე შემეძლება რეჟიმში, ანუ ეხლა ცოტა ძალიან ქაოსურ, ცოტა ძალიან ქაოსურ თან ჯანსაღ კვებაზე ვსაუბრობ და პალედეტეს ჩაი დააგემოვნეთ უფრო კომფორტისთვის. აი ასე კარგი. აქაც ჯანსაღი ცხოვრების წესი. ჩაი სხვათა შორის ძალიან კარგი პროდუქტია კვებაში ჩასართავად, სხვადასხვა მცენარეული ჩაი
მარიტა ჩაის მოყვარულია კი ძალიან ჩაის მოყვარული ვარ და ჩემ ქმარსაც მე შევაყვარე ჩაის ხოთი შევს ყავის მოყვარული იყო და გადავიღე მეუღლეც ეთერიდან საბოლოო გეგმები ვიცით მარიტა თუმცა არ ვიცი მე პირადი არჩევანი პირველადი პროფესიული მიმართულებისა თქვენ ახსენეთ თქვენი ცვლილება სწორედ პროფესიული მიმართულების შეთავსების აი ამ მეწარმეობის რომელიც ნამდვილად წარმატების მომტანია და არა მხოლოდ თქვენთვის არამედ მომხმარებლისთვის და საზოგადოების ურიცხვი რაოდენობისთვის თუმცა რა იყო თქვენი პირველადი არჩევანი პროფესიის კუთხით განათლების მიმართულებით დამთავრებული მაქვს კავკასიის ბიზნეს სკოლა ბაკალავრი და შემდეგ მაგისტრატურა გავაკეთე ორმაგი ხარისხის გრენობლის და კავკასიის უნივერსიტეტის მარკეტინგის და გლობალური მართვის მიმართულებით ანუ პრინციპში ანუ ის განათლება რაც მივიღე პირდაპირ კავშირში რა თქმა უნდა ანუ ბიზნეს განათლება მაქვს და ბიზნესის კეთება დავიწყეთ საბოლოო ჯამში უბრალოდ ანუ კარიერის საწყის ეტაპზე რა თქმა უნდა კორპორატიული მიმართულებით მარკეტინგის დეპარტამენტებში მუშაობდი სხვადასხვა კომპანიებში თუმცა მეცინება ხოლმე იმიტომ რომ ბებიაჩებს მაგალითად ყოველთვის უნდა და რომ ჟურნალისტი გამოსულიყავი რომ ცოტა დიდხანს გიყურებდი ეკრანზეო და რაღაცეერთ როცა სულ რაღაცა მიწევენ ხოლმე მინდა რომ ბებოს მიეძღვნას ეს ჩემი ეკრანზე ყოფნა და მარიტას სატელევიზიო პლატფორმა ეძღვნება ბებოს რომლის სახელიცა მანანა ქალბატონი მანანა მოვიკითხეთ ქალბატონი მანანა და მარიტას არაჩვეულებრივი ვიზუალი ამშვენებს ახლა უამრავ ტელეეკრანს დიდი მადლობა ამ мотиваციისთვის ამ ძალიან შემდეგ მოკლედ აი ესე გადავწყვიტეთ რომ ეს კორპორატიული წინსვლა მოკლედ გადასულიყო მეწარმეობაში და შეგვექმნა რაღაც უფრო მნიშვნელოვანი მომხმარებლისთვის ფასეული რაც მართლა საინტერესო იქნებოდა მათი ცხოვრება და სახეზეა უკვე ეს ფასეულობა ცხადია მაქვს რა ასე იქნება ჩვენ ველოდებით თქვენს მორიგვიზით ქალების ნარატივში იმიტომ რომ იმდენად ბევრი საინტერესო ანონსი ვთქვით დღეს თანაც ექსკლუზიურად რომ არ მოვიკითხოთ შედეგი გამორიცხულია ფაქტობრივად უღრმესი მადლობა მოწვევისთვის ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის საინტერესო ინოვაციური მიმართულებებისთვის მარიტა გენებაშვილი ინებეჯის და მიკროგრინის დამფუძნებელი კიდევ სხვადასხვა მიმართულებების დამფუძნებელი იქნება ცოტა ხანში რეგალიითაც რომელსაც აუცილებლად აღნიშნავთ მორიგის სტუმრობისას მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და მორიგ საინტერესო აქცენტებზე ყურადღების გასამახვილებლად დაგვალოდეთ ისევ სამეფო ქორწილით ხსნით რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებულ მოვლენებს სამეფო ქორწილი რომ წლის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოვლენა იყო ამას მისი სატელევიზიო რეიტინგიც ადასტურებს პრინც ჰარისა და მეგან მარკლის ქორწილს ბევრი პოპულარული ადამიანი ესწრებოდა მათ შორის იყვნენ ჯორჯ და ამალ კლუნებიც ოფიციალურ ცერემონიას წმინდა გიორგის ტაძარში 800 ადამიანი ესწრებოდა უკვე არაოფიციალურ მიღებაზე კი მხოლოდ 200 სტუმარი დაპატიჟეს ამ სიაში მოხდა კლუნების ოჯახიც როგორც უკვე აღნიშნეთ მიუხედავად იმისა რომ მათ მოსაწვევი საქსესის ჰერცოგმა და ასევე ჰერცოგინიამ თავად გაუგზავნეს კლუნებს ქორწილის დახურულ წვეულებაზე პოლიცია მაინც არ უშვებდა სამართალდამცველებმა ვარსკვლავები 10 წუთის განმავლობაში შეაყოვნეს და კითხვებს უსვამდნენ თუმცა საბოლოოდ ამ ამბავს ბედნიერი დასასრული ჰქონდა და კლუნების ოჯახი სამეფო წვეულებაზე მაინც შეუშვეს ულოცავთ მათ სოფლიოს ჩემპიონატს არასაფეხბურთო სამყაროც ეხმაურება მუნდიალს ყურადღება თვით ლუი უიტონსაც მიაქცია და ჩემპიონატის საპატივსაცემად კოლექციაც გამოუშვა ფრანგულმა მოდის სახლმა შეზღუდული რაოდენობით აწარმოა ტყავის აქსესუარები ზურგჩანთები საგზაო ჩანთები საფულე სავიზიტო ბარათების ჩასადები შალითე მობილურებისთვის და საჭდე ჩემოდნებისთვის ჩემოდნის საჭდე ნებისმიერი მონაწილე ქვეყნის დროშის მიხედვით იწყობა ლუი უიტონის ახალი კოლექციის აქსესუარების ყიდვა კი 15 ივნისიდან 15 ივლისამდე იქნება შესაძლებელი ფასები კი ჯერჯერობით ცნობილი არ არის ლუი უიტონი FIFA-სთან 2010 წლიდან თანამშრომლობს ვიცით მსოფლიო თასი ფრანგული ბრენდის მიერ შექმნილი სპეციალური ჩემოდნით გადააქვთ და ეს ინფორმაციაც გვაქვს კომპანია ველუქსის სარეკლამო ვიდეო რგოლის მაყურებელს ზუსტად 160 წამი აქვს იმისთვის რომ საკმაოდ სერიოზული პრობლემის არ ჩასწდეს და ამასთან ვიდეოს ფინალზე უფრო სწორად კი გამოსავალზე იფიქროს სააგენტო ენდკოსთან თანამშრომლობით შექმნილ ვიდეოში კომპანია ორიგინალურად წარმოგვიდგენს თუ რა შედეგებამდე მივყავართ სამყაროს განვითარებას როგორ შორდებით ბუნებას ხვდებით 4 კედელში გამომწყდეულები მომრავლებული დაავადებებით რომელთა მიზეზიც დაბინძურებულ გარემოზე მეტად ტოქსიკური საცხოვრებელია გარდა მთელი რიგი აქტუალური პრობლემებისა რომლებიც ველუქსმა საკმაოდ ოსტატურად წარმოგვიდგინა და გამოსავალზეც ისაუბრა ამ თემას ჩვენ აუცილებლად შევეხებით უკვე საპატიო სტუმართან ერთად რომელიც რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება და ამერიკელი მსახიობი ჯენიფერ ენისტონი ერთ-ერთ მთავარ როლს შეასრულებს Netflix-ის სერიალში პირველი ლედი სადაც ამერიკის პირველ პრეზიდენტ ქალს განასახიერებს სერიალი პოლიტიკური კომედიის ჟანრის იქნება და სიუჟეტის ცენტრში პირველი ქალი პრეზიდენტი ბევერლი ნიკოლსონი და მისი მეუღლე კეისი იქნებიან სერიალის შემქმნელებს სურთ გადმოსცენ რომ ყოველი დიდებული ქალის უკან სხვა დიდი ქალი დგას
და მორიგი საინტერესო ინფორმაცია 2018 წლის 24 ივნისს თურქეთში პრეზიდენტი და პარლამენტის ახალი შემადგენლობა უნდა აირჩიონ, როგორც სახელმწიფო ისე ოპოზიციური პარტიები წინა საარჩევნო კამპანიაში უკვე აქტიურად არიან ჩართულნი. ხელისუფლებამ და ოპოზიციამ საპარლამენტო არჩევნებისთვის საარჩევნო ალიანსებიც დააკომპლექტეს და საპრეზიდენტო კანდიდატებიც წარადგინეს, რომელთა შორის ანგარიშგასაწევ ძალად იქცა თურქეთის შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის მერალ აქშენერის მიერ დაფუძნებული კარგი პარტია. რატომ არის საინტერესო მერალ აქშენერის კანდიდატურა? ვნახოთ კესო კაციტაძის სიუჟეტში. თურქეთის ლევანდელ არჩევნებზე კარგი პარტიის ლიდერის 61 წლის მერალ აქშენერის ფიგურა განსაკუთრებულ ყურადღებას იქცევს. აქშენერი 2017 წლამდე ამჟამად ერდოღანის კოალიციაში მყოფი ნაციონალისტური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი იყო, თუმცა პარტია მას შემდეგ დატოვა, რაც მისმა ლიდერმა დევლეთ ბაჰჩელიმ ქვეყნის საპრეზიდენტო მმართველობაზე გადასვლასთან დაკავშირებით ერდოღანს მხარი დაუჭირა. სამშობლოში ცნობილია სახელით ქალიმგელი. 1997 წელს, როცა ქვეყნის სამხედროები იმდროინდელ მთავრობის წინააღმდეგ გამოვიდნენ პროფესიით მოსამართლე აქშენერი ლიდერთა შორის იყო. წინასწარი გამოკითხვების მიხედვით პირველ ტურში ამჟამინდელი პრეზიდენტი ერდოღანი გამარჯვებას მარტივად შეძლებს. თუმცა მეორე ტურის აქშენერთან გამართვის შემთხვევაში თურქეთის რკინის ლედი მისთვის დიდი გამოწვევა იქნება. აქშენერი მიიჩნევს, რომ თურქეთის დემოკრატიისათვის საპრეზიდენტო მმართველობა ერდოღანის პირობებში დამღუპველია. მის ერთ-ერთ მთავარ წინასაარჩევნო დაპირებასაც სწორედ ქვეყნის საპარლამენტო მოდელზე დაბრუნება წარმოადგენს. კარგი პარტიის ლიდერი ნაციონალისტია, თუმცა მხარს უჭერს ათათურქის იდეებს, სეკულარიზმს, პრესის თავისუფლებას და თურქეთის ევროკავშირთან დაახლოებას. აღნიშნულიდან გამომდინარე ვარაუდობენ, რომ აქშენერი მეორე ტურში შეძლებს როგორც ერდოღანის პარტიის მხარდამჭერების, ისე ოპოზიციური პარტიების ელექტორატის გულისმოგებას. თუმცა რთულად წარმოსადგენია, რამდენად გავრცელდება მოცემული ფორმულა ქურთ უმცირესობაზე, რომლებიც მიიჩნევენ, რომ მისი შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს ქურთების უფლებრივი მდგომარეობა მკვეთრად გაუარესდა. მე მსურს აღვადგინო ნდობა ეკონომიკაში და შევამცირო სხვაობა სოციალურ კლასებს შორის. ბავშვებს არ აქვთ საშუალება იოცნებონ საკუთარ მომავალზე და ეს ძალიან სამწუხარო ფაქტია. ქალაქებში ჩაგრავენ უამრავ ქალს გენდერული ნიშნით, სოფლებში კი მათ სცემენ ან კლავენ. მე შევამჩნიე, რომ საზოგადოების ნაწილს ეგონა ამ ბრძოლაში დავნებდებოდი, თუმცა საპირისპიროდ მოვიქეცი. განვაგრძე ბრძოლა, მე ოდნავადაც არ მეშინია ერდოღანის. აქშენერის საპრეზიდენტო კამპანია უკვე დაწყებულია. პარტიას თავად სიმამაცის მოძრაობას უწოდებს. თავისი კანდიდატურის დასამტკიცებლად ბოლო პროცედურა უკვე გადალახა და რეგისტრაციისთვის საჭირო 100,000 ხელმოწერა სულ რაღაც 4 საათში შეაგროვა. თურქეთის საარჩევნო სისტემა ორრაუნდიანია. ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩეველი უკვე აქტიურობს სოციალურ ქსელებში. ტვიტერში დაწყებულია კამპანია სახელწოდებით კმარა, თურქულად თამამ, რომელიც ერდოღანის ქვეყნის სათავეში დარჩენას ეწინააღმდეგება. კამპანიაში კი 2 მილიონამდე თურქი უკვე ჩაერთო. აღმოსავლეთ ევროპის, ცენტრალური აზიისა და კავკასიის ქვეყნები კლიმატის ქმედებაში მიღწეულ წარმატებას განიხილავენ. ერთად განვიხილოთ არსებული ვითარება ნარატივით ნინო ანთაძე, UNDP-ის გარემოს დაცვის და ენერგეტიკის მიმართულების ხელმძღვანელი სტუმრად გადაცემაში. ნინო, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. არა ერთგზის გვისაუბრია, არა კომპეტენტურებს თუ კომპეტენტურებს ამ მიმართულებით და ჩვენი აზრიც გამოგვეხატავს. თუმცა ახლა გვჭირდება სწორედ ის ზუსტი აქცენტები, რომელსაც დავსვავთ სწორედ კომპეტენტური ადამიანისგან. მადლობა დროის დათმობისთვის, მიუხედავად გადატვირთული სამუშაო გრაფიკისა. დიდი მადლობა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ნინო, საქართველო მასპინძლობს მნიშვნელოვან კონფერენციას, რომელზეც ახლა სწორედ ეთერს გარეთ საუბრობთ და ეთერში აუცილებლად უნდა მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს ის ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები, რომელიც გასათვალისწინებელია სამომავლოდ. ბევრ ქვეყანას აერთიანებს კონფერენცია, როგორც ვიცი და სამომავლო სტრატეგიაც ძალიან წარდგება საქართველოს. კონფერენციის შესახებ მოვყვეთ, ვინ იღებს მონაწილეობას, ვისი ორგანიზებით ხდება და რა მნიშვნელოვან ღირებულებებს აერთიანებს. დიდი მადლობა. კონფერენციის თემა არის კლიმატის ცვლილება. გლობალური დათვობით გამოწვეული კლიმატის ცვლილება, რომელიც სერიოზულ გამოწვევას წარმოადგენს მთელი მსოფლიოსთვის და ცხადია საქართველოს არ წარმოადგენს გამონაკლისს ამ შემთხვევაში. ეს შეხვედრა საქართველოს პირველად მასპინძლობს ამ მასშტაბის რეგიონულ შეხვედრას, სადაც დაახლოებით 90-ზე მეტი წარმომადგენელი მონაწილეობს შუა აზიის, კავკასიის, აღმოსავლეთ ევროპის 16
12 ქვეყნიდან. ამ შეხვედრის ორგანიზატორი არის გაეროს განვითარების პროგრამა და გაეროს ჩარჩო კონვენცია კლიმატის ცვლილების თემაზე, აი მათი სამდივნო, ანუ ეს კონვენცია რადგან ვახსენე, აქაც გასაგებია, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო მნიშვნელობის საკითხი და პრობლემა და აი სწორედ ამას დაეთმობა კონფერენცია, მაგრამ უფრო კონკრეტულად კი ბატონო, უფრო კონკრეტულად კი არსებობს პარიზის ხელშეკრულება, პარიზის შეთანხმება, რომელიც 2015 წელს მიიღეს, რომელიც 2015 წელს დაარსდა, ასე ვთქვათ, და თითქმის ყველა გაეროს წევრმა ქვეყანამ ხელი მოაწერა, საქართველოსაც რატიფიცირებაც გააკეთა და შესაბამისად ყველა ქვეყანამ აიღო ვალდებულება, რომ გაატარონ თავიანთ ქვეყნებში ისეთი ღონისძიებები, იმ მიმართულებით წარმართონ რეფორმირება, განვითარება, რომ რაღაცნაირად გაუმკლავდნენ ამ კლიმატურ ცვლილებას და იმ საფრთხეს, რომელიც პოტენციურად ახლავს ამ რა მთავარი გამოწვევების წინ დგავართ კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით და ეროვნული ვალდებულებები ახსენეთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი მოსახლეობისთვის, ხადია. ნუ მთავარი პრობლემა არის ის, რომ ეს დიდი ხანია გაცდა გარემოს დაცვის დღის წესრიგს კლიმატის ცვლილების პრობლემა, ეს უკვე ჩვენს ყოველდღიურობაში აისახება, გახდა რეალურად ჩვენი განუყოფელი ნაწილი. აი რომ გავიხსენოთ, მაგალითად ძალიან გახშირებული არის კატასტროფული მოვლენები, კლიმატური საფრთხეებით გამოწვეული კატასტროფული მოვლენები. აი სულ მალე ერთ-ორ კვირაში იქნება სწორედ ის თარიღი, როცა ჩვენ დედაქალაქში დაგვატყდა თავს ასეთი კატასტროფული მოვლენა 2015 წლის წყალდიდ, როგორც ყველას კარგად გვახსოვს, რომელმაც ადამიანების სიცოცხლეს შეიწირა, დააზიანა და დააზარალა ძალიან ბევრი ადამიანი, ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. ასევე გახშირებულია, ვთქვათ, გვალვური მოვლენები ზოგიერთ რეგიონში, წყალმოვარდნები, შეიძლება ღვარცოფული მოვლენები და ასე შემდეგ. ეს ერთი სერიოზული მიმართულება და საფრთხეა, რომელიც ნამდვილად მოქმედებს არა მარტო სოციალურ სფეროზე, არამედ ასევე ეკონომიკის სექტორებზეც. ეს შესაბამისად აფერხებს ეკონომიკურ განვითარებას. სოფლიო რუკაზე საქართველოს რა ადგილს იკავებს აი ამ საფრთხეების მიმართულებით? საკმაოდ მაღალ დონეზე ვართ, სამწუხაროდ, ანუ ითვლება, რომ საქართველოს არის მაღალი რისკის ქვეყანა აი ამ კატასტროფული მოვლენების მიმართ, კი, და შესაბამისად ნამდვილად გვჭირდება ჩვენ უკეთესად მომზადებულები ვიყოთ, უკეთ ადაპტირებულები ვიყოთ და იმ მიმართულებით წავიყვანოთ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი მოსახლეობა, რომ ნაკლები იყოს ამ კატასტროფული მოვლენების ზეგავლენა, ხო? ნუ რა არის ამისთვის საჭირო? ამისთვის საჭიროა, ვთქვათ, მე ვახსენე, მაგალითად მზადყოფნა. ამ მზადყოფნაში იგულისხმება, რომ უკეთ ვიცოდეთ რა პრობლემა გვაქვს, უკეთ შევაფასოთ ეს ჩვენი რისკები. ეს რისკები რა პრობლემას უქმნის ინფრასტრუქტურას, ჩვენს სოფლის მეურნეობას მაგალითად და საერთოდ საარსებო და სოციალურ გარემოს. აი რა თვლილი შეუძლია შეიტანოს მოსახლეობამ, ჩვეულებრივ მოსახლეობამ გარემოს დაცვაში კლიმატური მიმართულებით? კი ბატონო, მოსახლეობა პირველ რიგში უნდა ინფორმირებული იყოს რა საფრთხეების წინაშე დგას. მეორე არის, რომ იმ თავის კონკრეტულ გარემოს შეიძლება უკეთესად მოუაროს. აი მის გარშემო რაც არის, ხო? აი ვთქვათ, ავიღოთ ადგილობრივი მოსახლეობა, ვთქვათ, რომელიმე რეგიონში, სადაც ხშირად არის წყალდიდობები, წყალმოვარდნები და ვთქვათ, ამისი პრობლემა არა მარტო აი ეს ბუნებრივი კლიმატური მოვლენა, არამედ ჰიდრომეტეოროლოგიური, ხო? არამედ ისიც, რომ შეიძლება ვთქვათ, არხები, სადაც აი უნდა გაიაროს ამ წყალმა, მოჭარბებულმა წყალმა, არის დაბინძურებული, ვთქვათ, საყოფაცხოვრებო ნარჩენი. რაც ძალიან ხშირად ხდება. რაც ხშირად ხდება, სამწუხაროდ, ესეც ჩვენი რეალობაა და აქ აი მოსახლეობის უშუალოდ ადამიანების, რომლებიც ამ პრობლემით, ესე იგი, დაზარალდებიან, შეიძლება მათ პრევენციული და პროფილაქტიკური ღონისძიების სახით ასეთი მსგავსი, ეს ძალიან ესეთი მარტივი მაგალითი არის. მაგრამ ამის გარდა აი თვითონ სახელმწიფოს აქვს ძალიან სერიოზული ვალდებულებები ამ შემთხვევაში და აი ორგანიზაციები როგორც არის გაეროს განვითარების პროგრამა ან სხვა საერთაშორისო ორგანიზაციები სწორედ ამ მიმართულებით ვმუშაობთ სახელმწიფოსთან, ანუ ერთი მხრივ ვთქვათ აი რაღაც კონკრეტული პროექტები, კონკრეტული საქმიანობა ვთქვათ იგივე ადაპტაციის კუთხით, ხო? ან აი მოსახლეობის კეთილდღეობისკენ მიმართული ან ინფრასტრუქტურის გადასარჩენი ასე ვთქვათ და დასაცავ
მეორე მხრივ უფრო აი პოლიტიკის დონეზე. აი ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეხლა სხვათა შორის უკვე დაწყებული არის ეს პროცესი, განსაკუთრებით აი პარიზის შეთანხმების შემდგომ, საქართველოში აქტიურად მიმდინარეობს რეფორმირება, საერთოდ გადახედვა აი ამ კლიმატის ცვლილების პოლიტიკისა და სხვადასხვა სექტორების რეფორმირება. აი მაგალითად უკვე შემუშავებულია, თითქმის დასრულებულია ენერგოეფექტურობის ეროვნული სტრატეგია და სამოქმედო გეგმა. ანუ რაც უფრო ენერგოეფექტურები ვიქნებით, ნაკლებ წიაღის სეულსაწვავს გამოვიყენებთ და მეტ განახლებად ენერგორესურსებს მით უკეთესი იქნება ჩვენთვის, ჩვენი ჯანმრთელობისთვის, ჩვენი ასე იგი სუფთა ენერგიას გამოვიყენებთ, მაგრამ რაც მთავარია, ჩვენ შევიტანთ წვლილს მსოფლიოსთან ერთად, მსოფლიოდიახ და ნაკლები ზეგავლენა გვექნება კლიმატის ცვლილებაზე, ანუ ნაკლები გაფრქვევა გვექნება აი ამ საწვავიდან. როგორია ცნობიერება ამ მიმართულებით ჩვენთან საზოგადოებაში? ნინო, თქვენი გადმოსახედიდან, რამდენად გათვითცნობიერებულები არიან ადამიანები, რომ სწორედ აი ამ საფრთხის წინ შეიძლება დავდგეთ, დავდგავართ უკვე და როგორ შეიძლება ამის პრევენცია მოხდეს? ჩემი აზრით და ჩემი გადმოსახედიდან ახლა ბევრი წელია უკვე ამ სფეროში ვტრიალებ. ბიოლოგი ხარ, ბიოლოგი პროფესიით ესეც უნდა ვთქვა. საკმაოდ დაბალი არის ცნობიერება სამწუხაროდ. და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ამახდეს? ძალიან აქტიური მუშაობა არის საჭირო ყველა დონეზე. აი ალბათ პირველ რიგში განათლება სულ პატარა ასაკიდან, დაწყებული საბავშვო ბაღის ასაკიდან, ოჯახიდან, სკოლის ასაკიდან, ახალგაზრდებთან მუშაობა და ახალგაზრდების განათლება არის სწორედაც გრძელვადიანი, ასე ვთქვათ, მიზანი, ინვესტიცია ამ მიმართულებით, ეს ცნობილია, ამას ახლა ჩემი დადასტურება არ ჭირდება, მაგრამ ნამდვილად მნიშვნელოვანი ამბავია. და კამპანიები ალბათ საჭიროა, რა თქმა უნდა, კამპანიები და პირველ რიგში ალბათ ინფორმირება ყველა დონის. გადაწყვეტილების მიმღებთა, პოლიტიკის შემმუშავებელთა, ტექნიკური დონის საჯარო მოხელეების, სამეცნიერო ინსტიტუტების, აკადემიური სექტორის და რაც მთავარია ჩვეულებრივი მოსახლეობის. ჩვეულებრივი ადამიანებს, უნდა ვიცოდეთ რა პრობლემების წინაშე ვდგავართ და შესაბამისად მოვიფიქროთ, სადაც დავგეგმოთ, ვიმოქმედოთ, რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ნაკლები იყოს ეს ზარალი. უარყოფითი, დიახ, სამწუხაროდ ზარა. იცით რა მხელა ძალიან დიდი ციფრები არის, ესეთი საგანგაშოდ დიდი, რო გადავხედოთ სტატისტიკას, აი მაგალითად ბოლო 20 წლის მანძილზე, ხო, კატასტროფული მოვლენებით გამოწვეული ზიანი და ზარალი, აი რამდენიმე მილიარდ დოლარს აღწევს. და აქედან აი ასევე სტატისტიკურად დაახლოებით 60-70% სწორედ ჰიდრომეტეოროლოგიური ხასიათის კატასტროფებზეა. აქედან დაასკვნა ძალიან მნიშვნელოვანი, ხო, ეს ხო საგანგაშოა, ხო, უნდა ვიცოდეთ, ესე იგი რამხელა ფული იხარჯება, წარმოიდგინეთ. არჯობია ეს თანხები და ინვესტირება გაკეთეს იმისთვის, რომ ზუსტად დავადგინოთ რა რისკები გვაქვს, რა ტიპის პრევენციული ღონისძიებები უნდა დავგეგმოთ, როგორ. თუმცა ეს უნდა მოხდეს გუნდურად, ერთობლივად და თანამშრომლობით, როგორც სახელმწიფო ასევე მოსახლეობა უნდა იყოს ძალიან დიდი რთული პროცესებია. ეს არის აი როგორც ადრეც ვახსენე, ანუ ერთი მხრივ აი ამ პოლიტიკის და სტრატეგიული მიმართულებების დადგენა, აი ისევ განახლება და ენერგორესურსებს ვახსენებ, მაგალითად საქართველოში ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს, როგორც ჰიდრორესურსის, რომელსაც არ ვიყენებთ სრულად. ასევე ბიომასის, მზის, ქარის ენერგიის, ანუ წილი აი ამ ტიპის განახლებადი ენერგიების არის საკმაოდ დაბალი ჯერჯერობით, მაგრამ აი უკვე ბოლო 1-2 წელია ჩვენი ქვეყანა აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით, უკვე შემუშავებულიც კი არის სტრატეგია, უკვე დათვლილია რა ტიპის, რა მასშტაბის პოტენციალი გვაქვს და როგორ რა მიმართულებით უნდა განვითარდეს ქვეყანა, ინვესტიციებიც რა მიმართულებით უნდა განვითარდეს, რომ და ძალიან დროულია მსგავსი კონფერენციები, ესეც უნდა აღნიშნოთ აუცილებლად, რომელსაც საქართველოს მასპინძლობს ასეთ მასშტაბურ ღონისძიებას, რომლის შედეგებსაც აუცილებლად განვიხილავთ კალტონინო ალბათ ჩვენს პროექტებში, მე მისცემთ. დიახ, რა თქმა უნდა, ერთი მინდოდა კიდე მე თქვა, რომ აი ეს კონფერენციად არ არის. აქ ვახსენებ მე, აი 16 ქვეყანა. ახლა წარმოიდგინეთ, ეს 16 ქვეყანა მთელი აზრია შეხვედრის არის ის, რომ ერთმანეთთან ხდება, ყველა დგას ამ გამოწვევის წინაშე. საქართველოს ხომ არ არის გამონაკლისი რა. ამიტომ
ამ ტიპის შეხვედრებზე, ასეთ დიალოგებს ვეძახით, ხდება გაზიარება იმ ცოდნის, იმ გამოცდილების, იმ გამოწვევების მაგალითების გაზიარება. სხვადასხვა ქვეყნის და სხვადასხვა ქვეყნის დელეგაციები ერთმანეთთან საუბრობენ ამ თემაზე. კომუნიკაციით იბადება ჭეშმარიტება. აქ არიან ასევე სამეცნიერო წარმომადგენლები, აკადემიური სექტორის ბიზნესიც, იმიტომ რომ ბიზნესის და კერძო სექტორის გარეშე რაც არ უნდა კარგი პოლიტიკა და კანონმდებლობა იყოს. ერთობლივი ძალებით უნდა შევხვდეთ გამოწვევებს. აუცილებლად. ჯაჭვური რეაქციით მივდიოთ და აუცილებლად აღმოვხვალთ პრობლემატური მიმართულებები და მხოლოდ პოზიტიური და სიკეთე შევქმნათ ერთმანეთის გარშემო, როდესაც ასეთი არაჩვეულებრივი რესპონდენტი ყავს, ასეთი არაჩვეულებრივი აურით და ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტებით, რომელთანაც საუბარს ჩვენ სხვადასხვა გადაცემაში კვლავ გავაგრძელებთ. ნინუ ანთაძე, UNDP გარემოს დაცვის და ენერგეტიკის მიმართულების ხელმძღვანელი გახლდათ ჩვენი სტუმარი, ძალიან მნიშვნელოვანი და მამოტივირებელი ნარატივით, საინტერესო აქცენტებით. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქცენტების დასასმელად და იმ მნიშვნელოვანი საკითხების განსახილველად, რომელიც გამოგვადგება არა მხოლოდ დღის განმავლობაში. ბედნიერად.